ძალიან მაგარი. აი 10 ქულიდან როგორ რა თქვა, ქაბაბებში 10 ქულა კი არა, სულ სხვანაირი რაღაცაა, სულ სხვანაირი, აი შეხედეთ რა. ჯერ შესახედავად არის ძალიან მაგარი. მოდი ეხლა თევზი გავსინჯოთ. თევზის ძალიან დიდი მოყვარული არა ვარ, მაგრამ მოდი აი ესეთი რაღაცა ვქნათ და გადავხსნათ. ეს არის კალმახი. ა? მე გამესინჯე. კალმახი არ გამესინჯავს ხო? თუ გამესინჯავს, აღარ მოვა. კალმახი შეგიდან რაღაცა აჰა. პირდაპირ ჩავაბრინდი, პირდაპირ ჩემი ხელიდან. რა? ძალიან გემრიელია. კალმახი არ გამისინჯიო და თან კიდე ეძახი გემრიელიო. გემრიელია. კაი. მოდი მე შენზე გემრიელ რაღაცას გავაკეთებ, აი ესე. ლიმონს, არა მოდი ლიმონი არა, იმიტომ რაღაცებს რო უკეთებ. მე იმას ჯერ ისე უნდა გასინჯო. იმას მიყავს ხო, თუ რამის გასინჯა გვინდათ, ჯობია რომ პურიც არ გამოიყენოთ რა. დავითი უკვე, ბატონი დავითი უკვე ჩამოყალბდა არა, ძალიან გემრიელია, მართლა, ანუ მოდი.